Sahla Sahal, Hodam, Sveli, Levani, Oseliani, unde am avut o perioadă pe reteci, mai stan bune brive, visa obrepte angariște, romelicis parlamentul cu Ševida, visa Jarua, Tumca, Pirulik, Itham, Oge Sahal, Platon Leon, mai sunt da da ghisuat canon proiecte, romelicis partua jeta. Nu, nu, gura pase, trambe, ca să gebie, heli suplebis argumente, iar sunt toro sectoris pretenzie. Oge Sahal, mi-e bine, Sahal, mi-e bine, Lema Urebels. Rogau, sunt în șarșandeli, peripedii, am cantat, dacă au șirevit, mașinați, condat zalien, natelile, schadi poziția, parlamentul scamu diodi, da, v-am bobdirom, ciungox, special canonii, grantișe, sahe, promelit, arăști, di canonii, da, promelit, ace, srigep, sogadat, cu canașii, grantișe, musuli, samartle, briu regim. Da, ikșei, le boda, magalitat, copilii, o am da gori, ceana, țări, romelit, am u gamciurole, pas, uzunul copta, zogadat, saubar, imazero, gamciurole, ba, Araris, arar legitimurian, camciuraluba, șeileba, vilac, aritan, hude, se sat, unde gaugebar, este gaugebar, ce am tusat, cu el astui, simitoro, tu argind, aragat, ce nu este nici nu sunt aragat, ca custa samal, pune vreme. Nu sunt prea, am fost modit, vim, život, a vizit, cot, sagă, nu prea, discuția. Ratom, am boben, is aresam torbo organizație, vis național, nu mă sat, sagă, rot, hedat, rom, ara, este canon, rusul, argind, ara, naidigan, hua. Ratom, armidien, alternativ, licina, da, de bebi, tu, miu, rebeli, aragat, sam canon, și, ratom, armidien, tu, da, alternativ, licanon, nici tu, sada, zic, ne bagam, ce rol, obis, principi, da, sul, da, rat, armut, sunt, da, ce ni are, ne bagam, da, rat, am, principiul simitor, camciurile au băsat aris, Isaac it chirazet, smengoni, tava, mecine ro absurdul ișe aris simitorom, vera univerit cu stromo, ca umciurile au băris, legitimuri mizani pieri kitaris, am ce am trecut și magram eu rescriu, isit sunda it cu strom, canoni, rogori canoni ce arunda iknas mirebuli, es canoni tavis și narsit arunda ahtendes, filmes, iar de pismi care basta, an stigmatizația, an, i unde arunda i cos hirsebișem la havi, amitom, tu vigața sa acus, am da guari, tu hilebi, mi-o picroprom, amazi unde i cos debate, bida, amazi unde i cos asta ca să fie. Da, problema are, ca că canonul se șecna, da, arăt hava didia, nu ideea, cum tu abit mi se agabie, da, e tam, mă bit imens, cum sa suruele, am eti gamciuru aloba, am tot res veragneps, da, ușor, mukalake, vizgani, reps, da, finanse, vas, da, rami. Neki de telom, gamciuru aloba, e sari, si sa kit hirazet, covertis m-am hrevit, mă ucrevor, da, hvalac mă ucrevor. Mă tuiton vă avsep deklarația, s-u omdravi, tamde vă spiri avsep, s-am kohanș deklarația, s-ta, esaris is raz guavalde vulebs kanonin, da, razec veravin verit gusrom, amis sapiris piro, șeileba i-o skvekanis tu skargi, an vin mes tu skargi, sa ertut. Magram, kidev, mainz gavim e oreprom, es miznebi, mihce uli unda i-os, im da guarat rom, ertis hriv, esari gos adamian epsi, ragaca, kansa kutrebuli, Șpoti stau neulobis momentan, da, mi-au reschriu ar la haudes adamiani suple. Girs condat romel sa stau uci, am harim artul la partii, am da șeva pasete gor suar opiti. Șeva pasete imitorom, medzalian cargat uici, am verticel sma dezegan sa cotor cargat tau vina, her am deni barieri scada la hua uci, uscal se mistui srom, ragat smiahcios, mama ca cepsa calips arau tana beri sa startu pirobebi. Es hot schadiaris, da am pirobebi și rodesat es cotirebi sistema. Am aratanaber pirobebs ragasnairat atanabrebda, ese iqo zalian kargi. Gansakutrebit parlamentso tavi davanebot, sadats shelba ar iqo khalebis imkhelazrda ramkhelats, sadats movelodit, magram ai sakrebulobis doneze iqo mteli rigi sakrebulobi, sadats arts erti khali ar iqo. Da ai am tsvlilebam gamoiqve is rom ik khalebi aircies da am khalebma ik zalian didi samushao gatsies. Amito me mimachnia ro es gadatsqotileba ar echmare ba imas rom khalebs da vechmarot tsavidnen tsin miaxtiven konkurs damoukidebobas iqren metat chartuli sazugadovir tskhovrebashi mesmis meore mkharis argumentebits mesmis mati logikats ar aris rom ragatsa amashi ar iqos chemtvis gasagebi magra me dghevandeli chveni kveqnis ganutarebis am etapse mi uftot es aris
დროებითი ღონისძიება ეს ხო არ იყო რომ სამუდამოდ უნდა ყოფილიყო ხო ეს რამდენიმე არჩევნებზე იყო გათვლილი თვლი რომ ეს ცვლილება იყო ნაადრევი და ის რეგულაცია უნდა შენარჩუნებულიყო ვისაუბროთ თქვენს ანგარიშზეც რამდენიმე ტიპის გამოწვევაზეა საუბარი და ერთ-ერთი მთავარი რა თქმა უნდა გამოწვევა არის ოკუპაცია ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების უფლებრივი მდგომარეობა ასევე ეგრეთ წოდებულ სასაზღვრო ზოლთან მცხოვრები ადამიანებს აი თავარი პრობლემა რა არის და რისი გაკეთება შეუძლია ამ დროისთვის ხელისუფლებას არსებულ პირობებში რო გითხრათ. Deh ანგარიში გამოვიდა საკმაოდ მოცულობით 400 გვერდამდე ანგარიში რომელიც წარუადგინეთ პარლამენტში და ვისარგებლებთ თქვენი ეთერით და გადაუხდი ჩვენ აპარატს მადლობას იმიტომ რომ ძალიან დიდი სამუშაო ჩადეს ამ ადამიანებმა რომ ეს დოკუმენტი მომზადებულიყო დოკუმენტმა პირველივე დღეს დაიმსახურა კრიტიკა ორივე მხარეს, რაც ადასტურებს იმას, რომ კარგი დოკუმენტი გამოვიდა საბოლოო ჯამში, ჩემი აზრით. Მე გვექნება ამის შესაძლებლობა, რომ განვიხილოთ პარლამენტში და გავცე ყველა კითხვის პასუხი, რაც ამ დოკუმენტში არის ასახული. Რაც შეეხება საოკუპაციო ხაზს, ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი და ამიტომაც ჩემი წლევანდელი და მომოვალშიც ანგარიში იწყება ამ პრობლემით და იმ ადამიანების პრობლემით, რომლებიც ცხოვრობენ საოკუპაციო ხაზის მიღმა და გასწრივ. ეს პრობლემი დაკავშირებული არის პირველ რიგში უსაფრთხოებასთან. Ჩვენ ვადევნებთ თვალყურს ამ მიმდინარე ბორდერიზაციის პროცესს, ვადევნებთ თვალყურს, რომ ხშირად ადამიანები უბრალოდ ვერ ახერხებენ თავიანთ მიცვალებულების საფლავებზე გადასვლას, ვერ ახერხებენ აქვთ გადაადგილების პრობლემები, არის გატაცების შემთხვევები და ეს უსაფრთხოების საკითხი არის ერთ-ერთი ნომერ პირველი საკითხი, ეს არის მოცემულობა და აქვე ვისარგებლებ ისევ შემთხვევით და ყოველთვის ვთქვით, რომ მადლობა გადავუხადო იმ პოლიციელებს, რომლებიც იცავენ ამ ადამიანებს იმ კონკრეტულ ადგილას, იმიტომ რომ მე ვიცი, მე დავდივარ იქ და მე ვიცი მათი წვლილი რამხელა არის, როდესაც ასეთ გარემოში ადამიანებს ეიმედებათ კონკრეტული პოლიციელები, რომლებიც ფაქტიურად სუიქ არიან. Მაგრამ ამავე დროს მათ არა აქვთ წვდომა, ინფორმაცია ხშირად იმ სერვისებზე, რასაც სახელმწიფო მათ თავაზობს. Მათ ხშირად არა აქვთ განსაკუთრებით ქალებს ისეთი ტიპის ინფორმაციაზე, რომელიც მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, თქვათ, რაც ხანდახან ხშირშფოში უფასოა, მაგალითად სკრინინგი და სხვა სერვისები და ამას მე ვფიქრობ, რომ მეტი ყურადღება სჭირდება სახელმწიფოს მხრიდან. Ну, პატიმართა უფლებები ტრადიციულად არის სახალხო დამცველის ყურადღების ობიექტი, როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ უფლებრივი მდგომარეობა საჯარო აღსრულების დაწესებულებებში, დინამიკა როგორია სხვადასხვა მიმართულებით? Ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც მთელი წელი მუშაობდით და პრაქტიკულად ყველა დაწესებულებაში ვიყავი მე თვითონ და შევხვდი თითქმის 500-მდე პატიმარს, მათ შორის უვადო პატიმრებს. Ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მაინც რჩება გადატვირთულობა. დღეს საქართველოს ყავს იმაზე მეტი პატიმარი, ვიდრე სასურველია რო ყავდეს. ევროპაში ვართ პატიმრებს რაოდენობით მეორე ადგილზე, რა თქმა უნდა. Ეს მაჩვენებელი ახლა მნიშვნელოვნად განსხვავდება იმ წლებთან, რაც იყო. ცხადი, ეს არის იმას ნახევარზე უფრო ცოტა, მაგრამ მაინც ეს არ არის სასურველი მაჩვენებელი და ეს იწვევს გადატვირთულობას. Რა არის გამოსავალი ასეთ დროს? გამოსავალი არის ახალი ციხეების მშენებლობა. Ეს არის ის აუცილებელი, რომელიც აი დღეს ამ წუთში საქართველოს ჭირდება სუმცირე 4-5 ახალი აი ლაითურის ტიპის დაწესებულება, რომელიც გამტვირთავდა სიტუაციას და მაგრამ ეს არის მესმის ძალიან ძვირიანი ასე ვთქვათ საქმე და ამიტომ ჩვენი რეკომენდაციას არის რომ სამომავლოდ სახელმწიფომ დახარჯოს ამაში ფული. Ახალი ციხების მშენებლობაში ახლა მესმის რომ ციხეს მშენებლობა შეიძლება იყოს ყველაზე კარგი ასე ვთქვათ ამბავი, მაგრამ მეორეს მხრივ როდესაც არსებობს რაღაც სტანდარტი პატიმერის ყოფნის, ის უნდა იყოს დაცული. აქვე მინდა თქვა რამდენიმე სიტყვა პირობით ადამიანთა განთავისუფლებაზე, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ხშირად მეკითხებიან პატიმრები. Ეს მექანიზმი სასურველურ ამუშავდეს კიდევ უფრო ეფექტურად. სამაჯურის გამოყენება, პირობით ადამიანთა განთავისუფლება, ეს ის მექანიზმები, რომელიც შეამცირებს პატორების რაოდენობას და ცხადია რომ ავტომატურად ყველაზე ეს ვერ გავრცელდება. ყველაზე არც უნდა გავრცელდეს თავისთავად, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ წელს მაჩვენებელი თქვა უკეთესია ვიდრე წინა წლებში, მაინც არ არის ეს მაჩვენებელი ის მაჩვენებელი, რომელსაც ვისურვებდი რომ ყოფილიყო.
ასევე პარლამენტი კარგი იქნება თუ იმსჯელებს მაგალითად ამნისტიაზე, იმიტომ რომ ამნისტია მნიშვნელოვნად განტვირთავდა და არის დღეს ჩვენ საპატიმროში დაახლოებით 2000-მდე პატიმრო, რომლის პირობით ადამიანი ადრე განთავისუფლება შეიძლება და ისინი რა ტიპის ამნისტიას გულისხმობ, რა მუხლებს უნდა შეეხონ, რა ტიპის დანაშაულებს უნდა შეეხოს? მე მიმაჩნია რომ უნდა შეეხოს ნაკლებად ძიმე ტიპის დანაშაულებს, უნდა შეეხოს იმ დანაშაულებს, სადაც რომელსაც ადამიანს პირველად აქვს დანაშაული ჩადენილი და ასეთი პატიმარი უამრავი არის. ამიტომ ეს არის კიდე ერთი საკითხი, რაზეც ვფიქრობ, რომ უნდა იმსჯელოს პარლამენტმა და საუბრობთ გენდერული ნიშნით ჩადენილ დანაშაულზე და ბავშვთა მიმართულებაზე. საკმაოდ ძიმე ფაქტების შესახებ იგებს ინფორმაციას საზოგადოება, თქვენ სწავლობთ ამ საქმეებს, როგორი არის დინამიკა და არსებობს თუ არა რაიმე დამატებითი მექანიზმები საჭირო, რათა პრევენცია მოხდეს ამ ტიპის დანაშაულის? ცრაის, აი მარტო ამ ტიპის დანაშაულზე არ არის აქ საუბარი, ზოგადად პრობლემა რაში მდგომარეობს გეტყვით. სახელმწიფოს მიზანი არ არის ვინმესთვის სამაგიეროს გადახდა სასჯელი. სახელმწიფოს მიზანი არის ერთის მხრივ სამართლებრივი აღდგენა იმ მომენტში ამ დანაშაულის აღკვეთა და საბოლოოდ მთავარი მიზანი არის ადამიანის სრულფასოვანი წევრად დაბრუნება საზოგადოებაში, ანუ რესოციალიზაცია. აი ეს მესამე მიზანი, ეს მიღწევა არის ძალიან რთული და ამას ჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა. ეს არის მათ შორის პრევენციის, ასე ვთქვათ, წინაპირობაც, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში დანაშაული არის განმეორებადი. ძალიან, მაგათ ოჯახური ძალადობა რო ავიღოთ, ოჯახური ძალადობის მიმართულებით სტატისტიკა რო ნახოთ, ძალიან დიდი მაჩვენებელია განმეორებით ჩადენილი იგივე დანაშაულის. და რატო ხდება ეს? იმიტომ რომ ეს ადამიანები, ვინც იხდიან სასჯელს, სავარაუდოდ იქიდან გამოდიან კიდევ უფრო გაბოროტებულები იმ გარემოებაზე, რის გამოც ისინი ციხეში აღმოჩნდნენ და ისინი ხელახლა შადიან დანაშაულს. და ამას შეიძლება სისტემურად დაუპირისპირო კონკრეტული მექანიზმები, პროგრამები, რომელიც ამ ადამიანებს მოამზადებს გამოსასვლელად, მოამზადებს იმ გარემოში დასაბრუნებლად, სადაც მას აღარ ექნება არც ეს ბრაზი, არც ეს განცდა, რომ ვიღაცაზე შური უნდა იძიოს და ვიღაცაზე ისევ რაღაც ძალადობა უნდა განახორციელოს. და ასე არის ყველა მიმართულებით. როდესაც ციხის კარი იღება და შენ 10 წელი გაქვს მოხდილი და გარეთ არაფერი არ გხვდება, ძალიან რთული არის დაიმკვიდრო შენი თავი, იმიტომ რომ ყველანაირად მოწყვეტილი ხარ გარემოს და ამაში სახელმწიფო უნდა ჩადოს ფული, ამაში უნდა დაიხარჯოს პროგრამებში, განსაკუთრებით მოსამზადებელ პროგრამებში, რომ პატიმრობა შეძლონ იმ დაგვარად გამოსვლა, რომ გააგრძელონ ღირსეული ცხოვრება გარეთ. და რამდენიმე სიტყვას ვიტყვი, იმიტომ რომ ვიცი მისმენენ უადო პატიმრები, იმიტომ რომ მე ძალიან გულშემატკივრობ ადამიანებს, რომლებიც უადოთ არიან საპატიმროში და გულშემატკივრობ რა ნაწილში გეტყვით. 2012 წელს როცა მოხდა ამნისტია, ყველა შეეხო მათ გარდა. და არის ხალხი, რომელსაც ჩაიდინა დანაშაული 20 21 წლის ასაკში, 18 წლის ასაკში, დღეს არიან 45 წელს გადაცილებული ადამიანები. მათ არ შეიძლება რომ არ ქონდეთ შანსი არ მისცეს სახელმწიფომ რომ გადახედილ იქნას მათი საქმე. ჩვენ ახლა ვაპირებთ შევისწავლოთ 2012 წლამდე არსებული საქმეები, როდესაც მიესაჯათ უადო პატიმრობა, იმიტომ რომ მე შევხვდი 20-ზე მეტ უადო პატიმარს და ვნახე რომ ხშირ შემთხვევაში 2012 წლამდე მისჯილი საქმეებში მტკიცებულებთა სტანდარტი არის ძალიან დაბალი და ეს დაეხმარება ყველას, პრეზიდენტ სახელმწიფოს, რომ მიიღოს გადაწყვეტილები მათთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ ის ისტორიები რაც მე მოვისმინე, ის მკითხველები რაც ვნახეთ, დღეს რო იგივე დანაშაული ჩადენილიყო, უადო სასჯელი სახელმწიფო მას არ მიურჩიდა, სასამართლო მას არ მიურჩიდა. ეს არის ის პრობლემა, რომელიც ვფიქრობ, რომ გადასაწყვეტია, მით უმეტეს რომ ყოველას რაღაცა შეეხო და ამ ადამიანს არაფერი არ შეეხოთ. და ეს უსამართლობა არის აღმოსაფხული და გადასახედი. აი ეს თემა დაველოდებით თქვენი მოკვლევის შედეგებს ამ თემასთან დაკავშირებით. მადლობა, სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი იყო ჩვენი სტუმარი.